And Sabolo jam she me sai to like all ho. And that's school is competition. Имен каколас ацкриат кола мактемаши имена ацаколи хат кола ара ара ра гаколла ар гаколи вар хели мтхова убралот уари вутхари да ек иго су ек ану вообще аце дгя ацаколи хар ке ай аци ткмис гаколас ара топе арс аце дгя ацаколи ясни маге чуцан мепаеблдас сва хавит сварафи ухти авай баблош а ар гагегия დაიღო ბაბიჭო. ეს მეუბნები. აუ, ბუხუტექსი ხარ? გასმე თუ ასებოდი? ვიცი ხო, უყვარდი შენ. ხათო. მაშინ მეციხეში ვიყავი, შეგაჭი, ან მე საიდან გევიგებდი? იცი რა, დღეში 10 კაც მაინც შეხავდი სიმონ, ა? შენც და ამბებში ყოფილ ხარ. გებულობდი შენს ამბებს. ისევე მაგ ამბებში ხარ? ხადაო. ჩემზე იტყვიან ამოტრიალ და ნასკივითო მასტიოსი. ვაფშე სხვანაირ თემებში ვარ ახლა. ცოტა მომავალს დავფიქრდი, ცოტა რა, კაი ამეთ დავფიქრდი. რა მე შვილი ძი, სიტუაცია სახლი, კაი, ხე გიკითხავი. სასწაულ უკიდულებ ხომ მოგწეს? ბიზნესის თემებში ვარ ერთ ბიზნესმენთან რა. შენგან თუ მაგ სიტყვას მოვისმენდი, ვერ წარმოვიდგენდი. გოგო, გოგო, შევიცვალეთ ყველა ეს მის. მეს მის რო არ მესმოდეს, არ ვიქნებოდი ახლა აქ. აცმე. ვა, ოპე. ოდი ერთი ჩავსებ რა. ერთიც მომის, მე გოგო საერთოდ არ იჭა. აი, გთხო. აკრად შეცვლილ ხარ. რა კიდე გოგო? ან ვიხიტიშე, ან ხელი დავატყი, რა გინდა ვიგევიდეს. აი, ფოტოს გადაღება უნდა და ცენტრ. მაგ ფოტოები ვაფშე იცი და ხდება. რა? ცოტა დაფიქდის. ან ტოტალიზატორს გააკეთებს, ან სეს განვადებას. რამდენი რამე აიცი პაწვა მაიამო? ბევრია მე გელოდება წინ. წამოწევით. სანწუში თუ არ მოვა, მე მივდივარ. აი, მოვა, გობრა, აი, სანგეჩქარებასი. გასაუბრებაზე კაჩიანში. კაჩიანში? წამოულმეც. ვერ წამოხვალ. რატო? რადგან ძალიან კაცრი დრეს კოდია. მაგრამ ეს არ გოდი რა. 10 9 8 7. რა გოდი რა იყოცი? კოდი კი არა, დრო იწურება. აუ, გაი რა იყო, მაგრამ მე ვიდა სისკაზე ბრატა, ოხსენის ეს. ცოტა სერიოზული ზმანით ხარ ბრატა, 2 ისი, როგორი ვიტყვი და გვიკაი. 3 ორი მე მგონია შეგირეკავენ. ტანჯურა არის. რაგინა ძმა? საფრთხეს ირო. ვერ მოგეგნები. საფრთხეს მოგვინას? რაგინა ძმა? აბა, თოთა დაიხო და შეჭმა SMS-ები სახლ მაიცესო ბრა. რაგინა ძმა? ბიჭო, შოლა ტელეფონი მომავალ ბრა. იასნია შეჭმა. ბიჭო, კარში ცხოვრებაში თუ კიდე რამეს მიეცი. მოდი, ახლა ვიახანე ბრა. სასტრაფოზე. ჩეთად მე ის თემაი. კაიდო. რაო ტანჯ. მოდის. წაშალეთ ამის ნომერი ტელეფონიდან. არც მიწერია ამის ნომერი. ბიზნეს სისტემებში გვაწუხებენ. ჭიდებით რაღაც რაღაცეებში რა, ხვაზე ხარ და ამხსნ ბლოკერს Facebook-ებზე. უეჭველი შეიცვალე. ხადაო. ხანახა დოუფიქტები ხოლმე ჩემთან იმენა ვერ ცნობ ხოლმე. მე ვიფიქრებ მაშინ. ეს ჩემი სტილი უფრო აი. მაშინ მე ვიფიქრათ. მე ვიფიქრათ თან გემრიათ, მე ვიფიქრათ. საცხოვრო შენ? აი არ მინდა ახლა ეს გაცილებები და რაღაცები ტაქს გამოვიცახებ და წავალ. ახს კი აღა მეიძახებს საბაგიროს გაყვევი კიდე. ერთი წამი ბიძა მიაჩერეს იმან. მე ისენი გვედი. ხო, მაგრამ მიდი მიდი. თემკამდე 250. იესნი. ეს 30 გამომთვით.
ისაი 100 100 100 60 70 70 წამი ისიც 150 კაკად ზანდებოდეთ ბიჭო, ერთი იმას თბილისში ასწავლა კიდეცი. რა იყო? შეჭი მარტო ხო არ ვარ, რა იყო? კაცი არის ჩემთან ერთად, ძიმო მიტრაგებს. აა, ძამიტო შეათვაფიერე. მე დიახ შეჭი. რეკი. მე იძესო. მაგას სასაუბრო რაღაც იყო, რა. რა თუ პიჭო. ოღა, ჯიბექს რა ვახშე ჩემ. დაიგონეთ? მისტერ ტომი შეჩემა და მიზახა, кайგორი დაშ. შეჩემა, მისტერ ტომა შეჩემა და მიზახა. აბი, მე და ეს მიზახი შეჩი ბრა. აუ. კაჩი, მაგა ხასიათია ტანჯი. მერე მაგარი შეჩი. რა ხოცების, ნუ დამაწყდათ მე, რატომ მოწყდეთ იმ სიყვარულის სიტუაციაზე და ტომა მიყვა. აა, ხო, მე რაღაც ამბავი არის იმ ამბავი რა, кай ამბავი სიმონ არის, რაღაც პონჩი ხო, მაგრამ რაღაც კლაკა. ჩიმა, მოდი ბრა. მოდი ახასიმ. მოუყვები ტომიას ისწას მე ვიდო. დროზე. პრინციპში მისტერ ტომე მოსაკოლის არაფერია. აი არის, არის. არის შეგოსმე, მოყევი რა. კარგით, მისტერ შეჩემა პატარა ტომე. ისეთ ვინ ჩამოვიდა? ვინა ძმა? სახელი გვარი მომის სახელი დავითი კახაძე ოჯონიკიძე ოგზანი დაუხმარა სახელი გვარი მომის სახელი შულეკო ბუხანის ასული ძარი მეტი მეტი შულა მეტი გვენი სახელი გვარი მომის სახელი ნუქსერი ჩუბრიძე მამულიშე შეჭახდე ამხანაგულ ნუგზარ თქვენი ძმა ამხანაგი მუხრან მამულიშე ჩუბინიძე უკვე გადასახლებული არ გუცში, ასე რომ თქვენ ნახჩებით. აი. ჩემ გუდუშებლებს ვარებთ შეიძლება გამოვიჩინე. ამხანა გუდამყვიდეთ. ჩემ გუდუშებლებს ვარებთ შეიძლება გამოვიჩინე. აკ. მე ჩემ. ამ შესაძლებლებს ვიდა მე ახო. ამ შესაძლებლებს ვიდა. ამხანა გუდუშარ სოფელი მუხრანს ქალაქი ნუგზარს. სოფელი მუხრანს მამედა. ოი და რა საფეხინებს. ბაბა ბიჭი, მე შვინდილე. რა მე შვინდი, მე სამი ჭიქა ყავს ვაფშე ჩიმ. რა კერია? ეს რა ამბავი თქვა, ე უარგის მაკაცა ჯიპსონ. აა მასე ძმა кайხანი და ფეგამ ხარები ხო მე ხარდავი ისე რაღაც პონჩი ეს წელს იმედა ისე პონჩი ბიჭი მაგარი ბაითი აქ ჩემი დედაოტი სერიოზული რა გუდ მორნინგ ფრანჩეს დეიბა ტოპი на пасидам შენებ და მულომაზის დილეს ძმა იჩვილოკის და ფსისვის ვიდეოები და მაწერია პლანი უნდა მამიტანო და გამიგზანოს საერთოდ რა პლანი ძმა ჩვილოკის ნომბე საჯარო სკოლას თუ მეოთხე სკოლას უნდა იმოდოს. იყო რაღაცა მაგრამ მოვიდა. რა პონჩი რა გამოგიზერეს თუ შენ ძმაკაცები არიან. დიდი სამბიტო მაწერი. რა პონჩი იქნებ სიმონ ვაგზავნით მაშუტკაზე უნდა ძღოლი დაიჭირეს. ბიჭო. მე მე სოფაში ვარ დაყოფილი. ჩვილოკში თუ ფსიშში შე. შენ ჩვილოკში შე ჩიმ. ჩვილოკში საითაი ჩვილოკი?
ჯვილაკი საით არის იმ უნდა რომელი ჯვილო კერო ჯვილა ლოკე ლუჟა მე დინი ორი გამომიდანე იმიტომ რომ მარტო არ ვარ. მე მე ძმობა არ ვარ. მომიწდი რა, ჩემი დედაოდეს მე ვარ. ამ თემაში კი არ ვარ, ჩემი დედაოდეს. ძმა, თამ. ველას მეტად მე ვეიდებო ძმა, იმისთვის რომ ზუსტად ვიცოდი, სიმღერა შეიძლება და მასტი გეჩიცა ძმა. ვინც ისხლია დაღვალოს მის დედას შეცეს. ერთი ჭიქა დამისხი მეც. ო, მომწონ ხარ. აი ბოშა ხარ. მარა. როცა საჭიროებას არ მეთქვი დილიდან არაღი. ბოშად ხარ მან ჩაბარებული ხარ სიჭი. მე დიაგერერი, ტანობით პიომიდა შვილო, მაცოში შუი რამდენი ძგილი. და რა შვიდან იყო? ჩემთვის მინა, ჩემ. აი ხარ შეიძლება გასწელო. რა მოყველგან ხურები გაქვს შეჩობარი წავა. აი ხო. მიდი მიდი, გამომიდვენი პივა და მე წვიდეთ კაი საბანეოზე ჩავპლაც გარდით. ну сам видите маршла цакуан сабанаозе уна девизагро да пошапата пошапта айқанда модена чавиан мара чам девизагро кира девизагрот ахла ну гзера чубензем дажарда бошем мара тқуилеби да нуузе апа висе бошемда ерти хамсуле сакон мага ситквас тқуила ситквас аромовда бошем даупирдеби рама ара гмерто магало вади мами гонио висе цуқада тавис дилаутене пахмелес гамосо тавис ცოლიძიშვილებთან ცოლიძიშვილებთან და იმ სიყვარულებასთან ერთად რა. მოგდა რა, არ მომდა ხარჯარა და რატო ილოს ამ საკუთარ თავს? ბეჯო. ბეჯო. ჰა. მოხარს ლაპარაკე. ლასაკმე მაგმე. მოხარს ლასაკმე მაგმე. ლასაკმე მაგმე. ლასაკმე გაგდ. დარეკა, ლოიზაო. ჩამოუბზანდით 2-3 დღე არის გუშინ წინაებზეო. ოხ. მე რატო ვერ მევიდი ჩემს მას? რატო არ ეო? ჩახტი. ვერ მეშლევნება და დამთო. შას ამასლანა აბა ეგ დავადე თქო კაცო სტუმრები ჩამოვიყვანე და ურაკში წავადე ზღვაზე 3 დღეო და მარა მოვლიან ჩამთან ასაკი და უნა ამსახურო თალი სამხული ჩუბინი წავის მოდგა ამოჩელახს მამედა დამფასებელ მაინც იყოს ვერ ჩენ ჰერკუცკედა რავა წამოვალ მანქანეთ თუ თქვა მართავს საკო შენ რა მეიცოდე შეშობაცო არ გადაგვატანე ჰერკუცკედა რა ამან გეოგრაფიის ასიარები რა უნდა ჰერკუცკედა შაბშუტყან ახმარ შურო არ დაიძინო ხრატანს გადადენ ეგრევე საქართველოს არაფერი არ უნდა მაგრამ ჩემი ძმა არ ვარ გიმე ტარება არის დიდი მე აგი 3-4 დღის გამენა ახლა ქალები მოშეზამდი მანქანას და წავიდა ახლა წან 4 სუტკაში 3 სუტკან ახმარ გააგზა თუ გაგიშვა და ხრატანს ვადენდი ხოლმე ჩავდიოდი დატრითული დაულაგებდი ამ ჩემი კაი ძმი კოსკარებთან ყველაფერს და უგაკუნები და გავარბდი მე 4 სართულზე ოხ, ირაჩკა, ირაჩკა. შენ და ხუჭი ბიძია ყურები არ გიისმინო ესე. მამენდე ბიძია შენე, მამენდე. მოგიდი ამას ხელი და დაგე. დალი, რამას მოკრას იმან გამოგაკეთო, თუ გინა. გუშინაც კარგად მოგინდე შენე. გუში შენენდე შულო ეშმაკებს. თორე, ჩვენ დაიწყეთ კარგად. ნახე ლიტრიანი ბაგლები. შემამოწონებული ლიტრიანი ბოში ხარ სულ თავს დაბოლოს. ბოთ ნახევრიანი საშმეში თრაფა შეიძლება პივის დალევა. დაგატრიალა საღამოზე. მოკიდე ხელი, მოკიდე, დავაი, წავიდა. კაბა! ნუ მაინც ულებ რომ ხელით გამევიციო. ანდა რა ასტევეძებ, რაზე ვიშლი ნერვებს. ნუ გზარ ვიძია, მართლა წაგვიყვა საბანაოზე. დაგიყვანთ ვიძია, მაგრამ სადაც მეჯოვალ თუ ჩამოყვალ დიგანა. შემომყვევით.
გაიცანი, ჩემი მეგობრები არის. რა მეგობრები, შეჭიმა მეგობრები გვეთქვის ბრატ. ძმაკაცები დაიკოს. თუ ბიჭი. ბიჭი, საიდან გაიცანი დეტმანტი? კლასელები ხართ უნივერსიტეტში. ანუ ხოზე ხარ ცოტა ბოდიშმა მითხარ და სხვა სიტუაციას ველოდებოდით. ოს ცოტა. აკაია შეჭიმა. ანუ აუ, აკაია. ამდენი ხანია ესე უთეთობაში რო ხართ? რა ჯობია სიყვალს თქვენ გეხოტუნეთ? ტოპ ეს შენი ხმა ერთი წელია. რა მაინც გოგო და მინახე შენ გუჩი მე. შენ როგორ დაინახავდი ჩემ გვერდში გოგოს, მაგრამ რა არ გახსოს მარიამი? მე მახსოვს შენ. მე ვინო? მაგრამ შენ შეყრებლები ყვირ რა. მე კლასელები იყავით ხო? კიდეთან ნახერეთ დედამისის გაზრდა. ხო, მე და პანჩექსი მეძურები ვარ. მეძუძუები კი არა შეჩება კიდე ეს დაიკო მეწველი ძოხები არაფერი დაიკო უბრალოდ ძუძუმტარები არიან რა მარიამო თავი ხო არაფერზე მიგიტყია შე რო შეწირე ეს გოგოობა ტოპეს სამფრილტაობას წადი ბარემდე დაუჯექი სახლში თუ სახლიც არ აქვს მაგ უბედურს ტოპეს კი არა ტარიელა შეურიგდი ბახში რო უყარდი თუ ეგ ესე იყო არა, შესავით სახში დავჯდები და დაველოდები როდის ჩამოვაბებხია პოლონეთიდან. რისთვის არის მე წასული იქა? ერთი ვებხიას აქ გაბზრიალებული სახკარი მელუშეეჭი და მეორე ტოპეს ბაბუას, რო ცხოვრობს სანაგაოზე. რა იყო გოგო, რავასო სახკარი და მანქანები გაგერია პირზე? მეტი არაფერი არიცი. მე კი არ მაკერია მარიამო, მარა. რო შევხედე რანაირი ცხოვრება მოდის, დევიკერე. მე რა არ მინდა გოგო იცი? რო გათხოვდები და გაყვები იმას და დეიჭერენ და ჩადებენ მიწაში, არ მინდა ისევე მამაშენთან მიხვდები უკმაკურის ფულზე? გოგო, არ მიყვებით ხო, ვერ გეიგე? შენ რა იყო, ლენცობა ხო არ დაგილებია დილაც ყავის მაგივრად? არა, რასდე იღვინთრება? არა, რასდე იწელება? საერთოდ რას წარმოადგენს ეგ ადამიანი? გაი დამშვიდით ამუნა. შენ თუ მასე უნდა ინერვიულო, ხალო, სულ არ ნახავ იმ ტოპეს. არც კლასელების 10 წლის ბანკეტზე წამოვალ და იგულავეთ უჩემოთ. რა გინდა გოგო ბოლობოლო შენა? არ ვიცით გო ხალო, ადამიანის შვილი არ ხარ. მე ვიცი რაც გინდა მარიამო შენ. თან სუსტად ვიცი რაც გინდა. მაგი შენ გინდა. ხალხი სტოსტები ხوار გესიმოვნებაცი. ალლა ვადე. ისეთ ქენი გაცნობი შემდეგ ძალიან მაინტერესებს ჭიათურა. ნახე ძმა ეს სამბოლოს. ბებია შენ ვაფშე იცი სამ გოგოზე რაღაცები ძმა. აკო ჩოყალს თავი. მე დაგებებული მაგ ძმა შენ დაანებე. მე დამიჯესიმ დაიკო. ჩამოდი ჭიათულაში, ჩამოდი ქენა იცხოვე. გამრავლე ჭიათულები და გაგიძახებენ კაი ძალოს. ჯარა დარაკა ორი დღით აკვე რა მოდი ხაკა. ეკრამა პური არ მაქვს სახში კაც ოჯახი მაგმე. ან ეკრამა სად მოკლედ მარა. მას სექტერესო პლებაც არ მაქვს ამ ათხარში. ჯვარი წერია მამიდა ჩემო, ჯვარი წერია, მაგრამ ვერც გამწუნებ ვერაფერში. არა, მამიდა. მე და მამიდა კომპატაკი მაიკეთა, მაიკეთა. მამიდა, მაგ გასამწუნარი ვარ 100% გასამწუნარი ვარ. 30 წელი წავდი, არა მამიდა მოყვანალე ვარ. გამომწრი ხო ვარ ფეჩ. რა შემჩა, მამული და დადის პროჩის გინებაი. დადა მამული არც მამეკითხია დღეს. ალა პარაკე წავდი, მე მამიდაშვის მეკითხეთ. მოდი დაურეკოთ აბა. გავამრავლებ, თოღონ დრცალო არა. აუშას. ხო ვიძახი, ეს კალი მისმენს კუსი. მე არაც მაქვს. ხო ვიმბი! რა ვახარდე? შარა ვახარდე და სმსა ჭაბუკო. რა ხდება დედა სასწავლებელში, ა? სად? ა, ხო, მეზობლებში. რა ვიდე გამოვაყლევი ლექტორები სიმ. მე ბოლურები მეწყება ახლა. კაი დავე. ა, ხო, დაიცო ვიგან ნახო ჩემი. მე არაც მაქვს. ა, იეს. ლუიზა ბიჭო, როგორ ხართ? ამან ახო შემოსაცმეტო შენე. ახლა შემოხლა აფიდონ ძამშსაცი ყავის და სანამ ჩემთან არ მოხვიდე. რა ვახარშვილო? არა თქვენთან შევცხვი, მართლა შევცხვი და პირობას გაძლევ რომ გამოვასწორებ. აჭული. აცქრიალო კობა, ვინა შენი არი ვინმე დადეკა? ვინ არის? ამისიერი. ა? დინა ხო, ას მიამჯერ ჩემ დედო. კაი. ამაჯოშული დაბიცა. კობია მალბარაგე. მე წახა მე და ბარაგადილას. კაპა პახმელი ასეთ ხამს. მოგზარი მე მას ნაგოშ და ლაპარაკი დაძულის ბიჭო. ბერკუბი, ადეკი ახლა შეიძლება ფეხზე სიმონა ჩადი ბოსტანში. დეიცა ბიჭო, შევიცა. როზე ბიჭო. რატო გადმომიყვანე კონდიციონერიანი მანქანიდან? მანქანიდან კი არა, მანქნიდან. რა მნიშვნელობა აქვს? რისთვის გადმომიყვანე თქო ბიჭო? ბიჭო, შენ ხარ ჩემი მეწყვილე.
სულ გაფაციცებული უნდა ქონდეს ყურადღება მე სიგარეტი მომინდება, წყალი მომინდება. რო დავამწკიო სტოდიში ვინ უნდა მითხრას? მე გადავები ხო? ხო. სკანჯგირები მუთქოდი აკა. მუნდი დოპიში ხოლობ ხოთ. ხო. შერა ნაბოზარი ხარ ვინც არ გიცნობს. პერიმეტრზე ვარ. მამედა, რა შემოგეწყრიათ ყურები? ყველა არ დაკვირდებოდა ნუგზარები ძაი წაგიყვანთ მამედა. მანამდე ასე გაგრძელდეთ. მაე მას გავწყავლე პერში, მაგრამ იმისთანა პერი არ დადეს რა იცოდა თქვენ. მამედა კონია. ოი არას. სასიკეში წაკეთე. მოდი ვარ ბაჭო, რამდენია? მოდი, თქვენ მოდით აქ. თქვენი საბუთები წარმომედგინეთ თუ შეიძლება. არ შეიძლება სიმ. ხედავდის ხასიათზე ვართ ბიჭო. მეჩა ძმაა, აშუაში. ბიჭო, დაანებე მაგათ თავი, რაღა მაგათ მიახტი. ბიჭო, შენ ნამდვილად ხარი იმუშავეო? მერე სხვა გააჩერე ვინმე. აუ ბიჭო. ბაჭო. ბოშტა პოლიციის სახსრების ცენტრი გახსნიშე, ჩიბა. ეს მეხრი იჭები, ჩერტა. სოდულ, ფიჩიბონ, ჩემი დედაბოტი. ამაზე кайცა მე ვიყავ, რა. ბაჭოს პოლიციაში. აა, მარო. სად იყავით გუშინ? შებრას რა, მოდი, იდინახულე, მაგრამ აკეთე და ხაჭყვე, მაგრამ სად აჭინება შენ ჭკვი ზაეგევა? ბიჭო. რა ვერგე იგეთ რო ეგ დუჟანიები მკიდია. პროსტა იმის გულისის დაგიბარეთ რო გითხრათ. ოთარა წასულია ქვეყნიდან და მაგის კუჩიდევას თავი დაანებეთ. რა გატეხასი მ? გევიკეცი მაინც დაპინდა სა ჩემი ჭკვითო? რა გევიკეცი გუშინი კან არიყო თუ რა მეგინოდო რა? კაი სიმა. მადლობა სიმა, შენ ინფორმაციებში სუმაგარი იყავი რა. ყელამდე ვარ ძმა შენთან ვაში ყველანაირია სიმა რა. ტანჯიქს დავეშვიც. დავი დავეშვიც, დავი. ბიჭო, ათი წლის მაგაზი არ მოხვალ. სადა მოვაჭები და ერთისული მაგრა უნდა გავიჯიზე. მასალებს ვადიოთ. კი. მე შეიძლება კლასელის ამპულაში ვერ მევიდე. მაგრამ შეიძლება ვიღაც ვიღაცებს მეწყვილეთ გევეჭიტო. ბიჭო, ჩახტი, ჩემი დედაოთი მარიამს დაურუნდა და ისე იმას შეჭიმა. რიცხვთო. ბიჭო. ოთერ მართაც ვიდი. ო. სახლი და თუ დაგედი. არა კიდევებს. ანდექს. მოდი ვარ ხო? დევის. დევის. დუბი. ვაჩი ძმა, თუ გინ. დაულვენო, რა და რა ბრები. აი აუ ძმა. იმენა, პატკოჩი სუბავს. ცალკე პლავაჭიდება იაპონიაში. მაგი ამდენად თქვა. ეგ მაგანა იყო მარტო გრუჩი ტელი მე თუ მკითხავ რა. მედი არი ყველაფერი. უბერე უარა ამის ძალა. მაგი თქვა. მოდი ხარ გეჩი დიმ. Thank you.